პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა ნდობა სულხან თამაზაშვილს გამოუცხადეს და საზოგადოებას სიახლე ორბელიანების სასახლიდან გააცნეს. წარმატებები ახალს და მადლობა ყოფილს ბრიფინგზე თორნიკე რიჟვაძის შესახებაც ითქვა. ვინ არის სულხან თამაზაშვილი, დეტალებით ნანუკა იორდანიშვილი გვიერთდება პირდაპირ ეთერში. თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორობიდან აჭარის მთავრობის თავმჯდომარედ კანდიდატი დღის ბოლოს პრეზიდენტის სასახლეში წარადგინეს. როგორც მიხეილ ყაველაშვილმა გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, სულხან თამაზაშვილის კანდიდატურა აჭარის უმაღლეს საბჭოს წევრებთან კონსულტაციისა და პრემიერის თანახელმოწერის საფუძველზე დასახელდა. რაც შეეხება კრიტერიუმებს, რომლის მიხედვითაც საკმაოდ მცირე დროში კანდიდატურა შეირჩა. ირაკლი კობახიძის თქმით, სულხან თამაზაშვილი აჭარაშია დაბადებული, კარგად იცნობს რეგიონს და შინაგან საქმეთა სამინისტროში სხვადასხვა დროს მნიშვნელოვან თანამდებობებზეც წარმატებით მუშაობდა. დღეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე დასამტკიცებლად უმაღლეს საბჭოს ბატონი სულხან თამაზაშვილის კანდიდატურა წარუდგინე. აღნიშნული გადაწყვეტილება აჭარის უმაღლეს საბჭოში წარდგენილ პოლიტიკურ სუბიექტებთან კონსულტაციისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანახელმოწერის საფუძველზე მივიღე. ბატონი სულხან თამაზაშვილი გახლავთ პოლიციის პოლკოვნიკი, მას შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, მათ შორის ის უწყების სხვადასხვა დეპარტამენტში ხელმძღვანელ პოზიციებს იკავებდა, სადაც ღირსეულად და წარმატებით უძღვებოდა დაკისრებულ მოვალეობებს. სწორედ ამიტომ ბატონ სულხანს მიღებული აქვს არაერთი დამსახურებული ჯილდო. კანონიერებისა და მართლწესრიგის განმტკიცების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ახლო წარსულში ის შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა ხელმძღვანელ პირებთან ერთად ღირსების ორდენით დავაჯილდოვე. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ბატონი სულხან თამაზაშვილი აჭარის რეგიონშია დაბადებული და გაზრდილი. შესაბამისად, ის კარგად იცნობს აჭარის მხარეს დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი სულხანი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის პოზიციაზეც ისეთივე წარმატებული იქნება, როგორც ის წლების განმავლობაში ძალოვან სისტემაში მუშაობის დროს იყო. ბატონ სულხანს ვუსურვებ წარმატებებს მას და მის გუნდს ჩემი, როგორც საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან სრული თანადგომა და მხარდაჭერა ექნება. აქვე მსურს მადლობა გადავუხადო ბატონ თორნიკე რიჟვაძეს, აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე მრავალწლიანი ნაყოფიერი შრომისთვის და ასევე ვუსურვებ წარმატებას მას მომავალ საქმიანობაში. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ თორნიკე რიჟვაძეს. 7 წლის განმავლობაში ის ემსახურებოდა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას, ამ უმნიშვნელოვანეს მხარეს ჩვენი ქვეყნის და ძალიან ბევრი რამ გაკეთდა აჭარისთვის გასული წლების განმავლობაში, განხორციელდა უმნიშვნელოვანესი პროექტები, პროგრამები იმისათვის, რომ განვითარდეს ეს უმნიშვნელოვანესი მხარე, ულამაზესი მხარე ჩვენი ქვეყნის და რა თქმა უნდა ამ საქმეს სჭირდება ღირსეული გაგრძელება. მე მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ პრეზიდენტს, ჩვენ მცირე დროში მოგვიწია კონსულტაციების გავლა კანდიდატურის შერჩევასთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ წარმოგიდგენთ დღეს ძალიან ღირსეულ კანდიდატს, ბატონ სულხან თამაზაშვილს, რომელსაც მრავალი წლის განმავლობაში აქვს საქმიანობა განხორციელებული ძალიან მნიშვნელოვან სტრუქტურაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, წლების მანძილზე ღირსეულად ემსახურებოდა ჩვენს სახელმწიფოს, ჩვენს ქვეყანას. ის არის აჭარელი, აჭარაში დაბადებული და გაზრდილი და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისი საქმიანობა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე. მას აქვს ყველა თვისება, მას აქვს გამოცდილება, სათანადო რჩევები, უნარჩვევები იმისათვის, რომ სათანადოდ წარმართოს ის საქმიანობა, რომელიც დაკავშირებულია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განვითარებასთან. არის ძალიან ბევრი გამოწვევა ჩვენს წინაშე და დარწმუნებული ვარ, რომ ამ გამოწვევებს საუკეთესოდ გაართმევს თავს სწორედ ბატონი სულხან თამაზაშვილი. მას მინდა ვუსურვო ძალიან დიდი წარმატებები მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე. სულხან თამაზაშვილი ამ დრომდე თბილისის პოლიციის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, ის პრეზიდენტმა 30 იანვარს ღირსების ორდენით დააჯილდოვა. მადლობა ნდობისთვის. ეს არის პასუხისმგებლობა და ეს პასუხისმგებლობა. ჩემთვის ამძაფრებს უფრო ის გარემოება, რომ მე ვარ სწორედ ამ კუთხის შვილი. მე დავიბადე, გავიზარდე აჭარაში. ჩემს მეხსიერებაში ყველაზე კარგი თუ რამე მახსენდება, ალბათ სწორედ ამ წლებს უკავშირდება. და მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ მე ჩემი ალბათ მრავალწლიანი გამოცდილება საჯარო სამსახურში მექნება შესაძლებლობა, რომ მოვახმარო ჩემ ხალხს და ჩემს რესპუბლიკას. თანამდებობიდან წასულმა თავმჯდომარემ დღეს ხელისუფლების უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირებისგან გაწეული სამსახურისთვის არაერთი მადლობა მიიღო. საზოგადოებას კი თორნიკე რიჟვაძემ პოსტის დატოვების შესახებ გადაწყვეტილება სოციალური ქსელით რამდენიმე საათის წინ აცნობა. აღნიშნა, რომ შვიდწლიანი მუშაობის შემდეგ სიახლეების დროა, თუმცა რჩება ქართული ოცნების რიგით ჯარისკაცად. მადლობა, ნანუკა იორდანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.